Levan Izori, Eurocavshiris Adam Kuroblo Missis, Ahal Hemzvanel Shechta, Taudasis Minister Eric Hawks, Missis Sakmianobistus Madlo Bagada Uhada, Khareb Masaukopatio Hazis Siahloves, Mdebare Kartul Soplepsi, Arsebuli Usaptoebi Sakit Hebigani Hiles. Man principulat Hazigausha, Imgaremoibasom, Kartulim Hare, Pirnatvadas Tuleps, Tetzlish, Shetspati Shesaheb. Შეთანხმებას და იცავს საერთაშორისო ნორმებს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად და განსაკუთრებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის აქტიური ჩართულობით შეინარჩუნოს მშვიდობა. მოხარული ვარ რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრთან და მის პირველ მოადგილესთან გაცნობით ის შეხვედრა მქონდა ჩვენ რეგიონის სტაბილურობაზე საზღვრების საკითხსა და ბორდერიზაციასთან დაკავშირებით საქართველოს სამომავლო გეგმებზე ვისაუბრეთ. ვაფასებ საქართველოს შეიარაღებულ ძალებთან კონსტრუქციულ თანამშრომლობას და საქართველოს თავდაცვის უწყების გამჭვირვალობას. მსუსს ხაზგასმით აღვნიშნო, რომ საქართველო განაგრძობს ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს. თავდაცვის მინისტრმა დაადასტურა, რომ უწყება კვლავ გააგრძელებს ტრანსპარენტულობას.